იმისათვის, რომ გავიგოთ თუ არა ჩვენი ზარები, SMS-ები, მეილი და ასე შემდეგ არის გადამისამართებული სხვასთან. ანუ გვისმენენ და კითხულობენ თუ არა ჩვენს SMS-ებს და ზარებს. ამისათვის ვაკეთებთ შემდეგს. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. ნომრის ამკრებში ვკრიფავთ. Звездочка. Звездочка. ფიქი, Решетка. Решетка. დიეზი, 2 ABC. 2. ორი, 1 голос. ერთი, Решетка. 21. Решетка. დიეზი, Кнопка вызов. ვაწვევით დარეკვას. Текст удален. Выполнение вызовов. 7 2 გული. შემდეგ ვირჩევთ ნომერს. Кнопка вне списка. 3 2 გული. Отправка запроса. Телефон. Выбрано. Набор вкладка. Эти. Из. Сами. Переадресация вызовов. При любых условиях. Голосовая связь. Не переадресована. Данные. Не переадресована. Факс. Не переадресована. СМС. Не переадресована. Синх. Не переадресована. Асинх. Не переадресована. ნახეთ. Пакет. Не переадресована. აი. А. Не переадресована. აქ თუ ყველგან ანუ არ არის ჩართული, ანუ წერს რომ არ არის გადამისამართებაო. ესე იგი ჩვენ არავინ არ გვისმენს. თუ დაგიწერათ რომ ანუ გადამისამართებულია თქვენი ზარები, SMS-ები ან რომელიმე თქვენი პირადი ინფორმაცია, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ თქვენს ოპერატორს და სთხოვოთ ამის მოგვარება. მადლობა ყურადღებისთვის. გთხოვთ დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი.